რაზე ხელმოსაწერად იყო მზად მამუკა ხაზარაძე, რომელმაც პრეზიდენტთან შეხვედრის მერე თქვა, რომ თავადაც რაღაც ამ პროცესში გაიგო გახარიას განცხადების შესახებ და მზად იყო შეთანხმების ხელმოსაწერად. რა შეთანხმებაზეა საუბარი? იმ შეთანხმებაზე, რომელზეც იქნა პრეზიდენტის მონაწილეობით პოზიციები შეჯერებული, მე მინდა სამი დღით უკან გადავახვიოთ მოვლენები, ოღონდ სანამ ამაზე ვისაუბრებთ. ეს პროცესი დაიწყო რითი? მამუკა ხაზარაძის განცხადებით, რომ მან გამოთქვა მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ გამართულიყო შეხვედრა და კონსულტაცია გიორგი გახარიასთან, ვინაიდან ჩვენ ვართ არაორდინალურ ვითარებაში, ვინაიდან ვართ მართლა სახელმწიფოებრიობის და სუვერენიტეტის დაკარგვის რისკის წინაშე, ევროპული პერსპექტივის დაკარგვის წინაშე და ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მამუკა ხაზარაძემ ძალიან სახელმწიფოებრივი და სწორი პოზიცია დააფიქსირა და აჩვენა საზოგადოებას კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ ნებისმიერი მიმართულებით არ არსებობს არც ერთი შემბოჭავი, რომელიც ჩვენ ხელშეგვიშლის იმაში, რომ მოვემსახუროთ ქართული ხალხის ინტერესს და გავაკეთოთ ის, რაც არის ამ ქვეყნის ეროვნულ ინტერესებში. აქედან გამომდინარე შეიქმნა საერთოდ ჩვენი კოალიცია, აი ამის სრული გააზრებით შეიქმნა, ამის სრული გააზრებით იყო ალიკო ელისაშვილთან ჩვენი ხელის ჩამორთმევა და თანამშრომლობა და სხვა კოალიციურ პარტნიორებთან. ეს პროცესი გაგრძელდა და მივედით აი იმ წერტილამდე, სადაც დაიწყო მოლაპარაკებები გახარიას გუნდთან. ჩვენ გუშინ ისე დასრულდა პრეზიდენტთან კონსულტაციები და ბოლო ნაწილი, რომ პრინციპული საკითხები იქნა შეჯერებული და ჩვენ ვიყავით და ახლაც ვართ მზად, რომ ამ შეთანხმებას მოვაწეროთ ხელი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. კი, აი დავბრუნდეთ პირველ კითხვას. რაზე იყავით შეთანხმებული? რა იყო ამ შეთანხმების პუნქტები? დამასრულებინეთ თუ შეიძლება. დამასრულებინეთ თუ შეიძლება. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ახლაც ვართ მზად, რომ ხელი მოვაწეროთ იმ შეთანხმებას, რომელიც იქნა დამუშავებული პრეზიდენტის მონაწილეობით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ახლა თქვენ ისე მეკითხებით, თითქოს რაღაცა წარსულში არის და მე გეუბნებით აცნყოში, აქ და ახლა ჩვენ ახლაც ვაცხადებთ მზაობას, რომ კოალიციის სახელით ვაზუსტებ ჩვენი კოალიციის ძლიერი საქართველოს 9 ნომერის სახელით მოვაწეროთ ხელი იმ შეთანხმებას, რომელზეც იყო საუბარი ამ გასული დღეების და საათების განმავლობაში. მე სამეთვი კითხავ, რა არის ამ შეთანხმებაში? მე კიდევ დამასრულებინეთ თუ შეიძლება. რაზე ვართ ხელმოსაწერად მზად? ამას საზოგადოება დაინახავს. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს შეთანხმება შედგება და ხელი მოეწერება ამ შეთანხმებას, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ის განცხადება, რომელიც ჩვენ ნახეთ გახარიას გუნდის მიერ გავრცელებული, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობით უნდა შევხედოთ ამ ყველაფერს. მე არ მინდა არც რაღაცა ბრალეულობის ამბავში შესვლა ახლა, არც ვინმეზე პასუხისმგებლობის დაკისრება არ მინდა. მე მინდა, რომ გითხრათ ჩვენი გუნდის პოზიცია. ჩვენ ვართ მზად, რომ ხელი მოვაწეროთ ამ შეთანხმებას იმ სულისკვეთებით, რომლითაც გუშინ კონსულტაციები პრეზიდენტთან დასრულდა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე მინდა, რომ უფრო მეტი ვილაპარაკოთ მომავალზე, იმაზე, რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ ერთად მომავალში და ამავდროულად რისთვის გვინდა ის ხელისუფლება, რომლის მისაღებათაც ვცდილობთ, რომ დამატებით კიდევ გავაღრმავოთ ჩვენი უპირატესობა ქართულ ოცნებასთან. ეს არის ყველაზე გულდასაწყვეტი, რომ ის საკითხები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, აი ეს რაზე იყავით მზად ხელმოსაწერად, ვინ იყო სადმივი და მე ვინ დაჭამა, რამდენი ჭიქა წყალი დალია, აი ამაზე საუბარი ჭამს რეალურად იმ სივრცეს, რომელიც ჩვენ კოალიციას უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ ვილაპარაკოთ, როგორ მოვემსახურებით ჩვენ ქართული ხალხის ინტერესებს, როგორ გავზდით პენსიას 1000 ლარამდე, 200000 სამუშაო ადგილის დეფიციტს როგორ ამოვავსებთ, როგორ შექმნით ახალგაზრდებისთვის დასაქმების შესაძლებლობებს და როგორ მოახდენთ საქართველოს სწრაფ ინტეგრაციას ევროკავშირში. ეს არის ის საკითხები, რომლებსაც ჩვენ გვინდა ხელისუფლება, ეს არის ის საკითხები, რომლებსაც ჩვენ გვინდა პარტნიორობა, თანამშრომლობა, მათ შორის პოტენციური თანამშრომლობა გიორგი გახარიას გუნდთან. და დატოვა ეს სივრცე, ბანოსაბა. ნახეთ, განცხადებაში ვერგე. ტოვებს გიორგი გახარიას.
გახარიას გუნდი და გიორგი გახარიას სივრცეს, რომ ეს პროცესი ახლა დაგრძელდეს. ნახეთ, მე არ ვიცი, შეიძლება უსმენდი, ანა გოჩუკური ამბობდა, რომ პარიტეტი, რაზეც თან ხდებოდა ხომ ხაზარაძე გახარია, ამაზე კოალიციის თანხმობა ვერ მოიტანა მამუკა ხაზარაძემ. გითხარით ამის შესახებ რა მოხდა? მამუკა ხაზარაძე იმ შეთანხმებაზე უკაცრავად, მამუკა ხაზარაძე იმ შეხვედრაზე პრეზიდენტთან ხომ კოალიციის სახელით მივიდა, შესაბამისად შეთანხმებას წმინდა საყდრის სახელით ხო არ აწერდა, ხელს ხო აწერდა ჩვენი კოალიციის ძლიერი საქართველოს სახელით, რაც გულისხმობს იმას, რომ კოალიციის ყველა სუბიექტის სახელით აწერდა ხელს და ხა ვინმეს პრინციპული მიღება ყოფილიყო რომ იყოს ასეთი შეთანხმება, ეს ხო გამოჩნდა, ეს ხო არ დაი მალება, ნახეთ უშუალოდ ის რომ არ დაიმალება. ჩვენ ვამბობთ, ეხა ეს ძალიან ნაკურებლისთვის რომ გასაგები იყოს, ბუდის სიხდით ბატონ საბამ. კი, აი, უბრალოდ დაგვიანებით მოგდით ხმა. ანუ ის პარიტეტი, რაზეც თანახმა იყო გახარია, ზუსტად იმავე ფორმულაზე იყო თანახმა ხაზარაძეც კოალიციის სახელით. სწორია ეს ფორმულირება? რასაკვირველია, აქ ხო მესამე მხარეც არსებობს პრეზიდენტის სახით, რომელიც მონაწილეობდა ამ პროცესში და რომლის მონაწილეობითაც იქნა გამოთქმული ეს თანხმობა. შესაბამისად, მოვადრო და პრეზიდენტი სიტყვის თავის სათქმელს და ეს საკითხები არ დაიმალება. თავი არის ის, რომ ჩვენ გავიხედოთ მომავლისკენ. თავი არის ის, რომ ჩვენ საზოგადოებას უთხრათ, რას გავაკეთებთ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ. თავი არის ეს ამ შეთანხმებითაც და ამ შეთანხმების გარეშეც. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მე იმეც ვიტოვებ, რომ ეს შეთანხმება შედგება, ეს შეთანხმება იქნებოდა მნიშვნელოვანი და სასარგებლო იმ შედარებითი უპირატესობის გასაღრმავებლად, რომელიც ჩვენ გვაქვს ქართულოცნებასთან, მაგრამ ახლა ამ შეთანხმებაზე დაუსრულებლად საუბარს მე არ ვაპირებ, იმიტომ რომ სიტყვა ადამიანის მიერ იქნა ნათქვამი მამუკა ხაზარაძის ხრიდან, როდესაც გამოვიდა პრეზიდენტისგან შეხვედრაზე, ახლა სულ ბოლოს სადაც იყო, რომ ჩვენ მზადავთ, რომ ხელი მოვაწეროთ ამ შეთანხმებას. მამუკა ხაზარაძეზე უკეთესად მის მაგივრად მე ვერაფერს ვერ გეკვი, მე შემიძლია გითხრათ, რომ მე ვისურვებდი, რომ ეს სივრცე, რომელიც ჩვენ გვაქვს მათ შორის საზოგადოებასთან კომუნიკაციის თვალსაზრისით, ჩვენ გამოვიყენოთ იმაზე, რომ საზოგადოებას ველაპარაკოთ, როგორ გავაუმჯობესებთ მათ ცხოვრებას. პენსიონერებს უთხრათ, როგორ გაუზდით პენსიას და როგორ იქნება მათი ცხოვრება ხელისუფლების ცვლილების შემდეგ. ახალგაზრდებს, რომლებიც აი ამ პოლიტიკურ პროცესს უყურებენ ძალიან აპათიურად და ნიჰილიზმით, უთხრათ, რამდენი სიკეთე მოვა ამ ქვეყანაში. აი ამ აპათიას და ნიჰილიზმს ხო არ გაზრდის ის, თუ ეს შეთანხმება ჩაიშლება? ანუ საზოგადოებას მათ შორის უნდა უთხრათ თუ არა ისიც, რომ შეგვიძლია შეთანხმება. არის რისკი. პოლიტიკის ანალიტიკოსებს, თამარ, ეს კითხეთ პოლიტიკის ანალიტიკოსებს, აპათიას რა გაზრდის და რა მე შემიძლია გითხრათ, თქვენ ქმედებებზე, პარტიის ქმედებებზე პასუხისგებლობა არის? ჩემი ქმედებების მათ შეაფასებინა. ლევან სულხირიძეზე კითხავს. მათ შეაფასებინა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ კოალიციას ხელისუფლება უნდა იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში შეაჩეროს რუსეთის ჰიბრიდული ომი ქართველი ხალხის წინააღმდეგ, რუსების უკონტროლო შემოდინება, ხელისუფლება გვინდა იმისათვის, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნას, რომ რუსეთის ეკონომიკაზე არ ვიყოთ მიჯაჭულები, იმისათვის, რომ მევენახეებს და მეღვინეებს თავისი შრომა დაუფასდეს და სახელმწიფოს ინვესტიცია ამ სექტორში იყოს გონივრული და შედეგისმომტანი და არა ისეთი, რომ 3.3 დოლარიდან 2.5 დოლარამდე ჩამოვიდა ერთი საექსპორტო ბოთლი ღვინის ფასი. ამ ხელისუფლების უგულურობისა და კორუფციის შედეგად განვაგრძოთ ამ თემას. უკეთესი მომავლის წმენა გაუმყაროთ ადამიანებს. ანა ბუჩუკური ახსენებდა ლევან სულხირიძის ინტერვიუს, სწორედ ამ თემაზე თქვენ უყურეთ ჩვენი არქის ეთერში, უყურეთ თუ არა ამ ინტერვიუს? კიბო, დიახ, უყურე. ბოდიში ვერ გავიგე უკაცრავად. უყურეთ თემანდელ ინტერვიუს. დაგჩათ შაბეჭდილება, რომ ეს ინტერვიუ და გზავნილები იყო სწორედ შეთანხმების ფარგლებში, ასხივებდა ამ შეთანხმების სულისკვეთებას. ახლა თქვენ თუ გინდათ, რომ მე შევაფასო ჩვენი კოალიციური პარტნიორების გზავნილები, მისი ეთერი გავარჩიო და რა ფერისპერანგი ეცვა და როგორი დაუთოვებული იყო, ამაზე თუ გინდათ რომ ვისაუბრო, ეს უბრალოდ არასერიოზული არის. მისი გზავნილები საზოგადოებამ მოისმინა, შესაბამისად შეაფასა, ხავს აქვს ანალიზის სუნარი და იმის ანალიზის სუნარიც აქვს, რომ პოლიტიკოსები საუბრობდნენ იმაზე, რაც მათ ინტერესებს. ამ შემთხვევაში მე გითხარით, რომ ანა ბუჩუკურმა გაუსვა ამ ყველაფერს ხაზე, ანუ
ეს ის ამბავია რომ ამას იყენებს თქვათ მეორე მხარეს თქვენი პოლიტიკური ოპონენტი იმისთვის იმის კიცებულებად რომ აი შეთანხმება არიყო მიღწეული. არა, ეს იყო დილით ეს განცხადება. მე შემიძლია გითხრათ, რომ 4 საათზე, როდესაც მამუკა ხაზარაძე გამოვიდა პრეზიდენტისგან შეხვედრაზე და დაადასტურა ის ბოლო სტატუსკო, რომელიც არსებობდა გუშინ, რომ ჩვენ ვართ მზად, აქ ახლა დღესაც ახლაც, როდესაც გესაუბრებით, რომ ხელი მოვაწეროთ შეთანხმებას, რომელიც პრეზიდენტის მონაწილეობით წინსწრებად იქნა მიღწეული. ეს შემიძლია გითხრათ ამ საკითხთან დაკავშირებით, რამდენჯერაც არ უნდა მკითხოთ და თუ არჩევანის თავისუფლება მექნება და შესაძლებლობა მექნება, ვისაუბრებ იმ პრობლემებზე, რომელიც საზოგადოებას აწუხებს. ეს ეს თემა მოვწუროთ და შემდეგ ამ თემებზეც ბევრჯერ მოგვიწევს უკვე საუბარი სხვა დროს ბატონსაბა. ამ კითხვას აღარ გისვამთ. შემდეგ თუ იყო, ნახეთ, აღარ გეკითხებით ამაზე. აღარ კითხვა მაქვს. ანუ ამის შემდეგ უკვე რაც ნახეთ განცხადება სალომე ზურაბიშვილს შეხვდა ბატონი მამუკა ხაზარაძე. ამის შემდეგ იყო კომუნიკაცია გიორგი გახარიასთან. ნახეთ, თქვენ დღესაც ახლაც ამბობთ, რომ კიდევ გაქვთ იმედი, რომ ეს შეთანხმება შედგება და არ ჩაიშლება. ანუ კომუნიკაცია გაგრძელდა ამის შემდეგ. ნამდვილად მე შემიძლია გავიმეორო მამუკას სიტყვები, რომელიც მან თავისი საკმაოდ გაბედული, არაორდინალური თამამი და სწორი გადაწყვეტილებებით დაადასტურა, რომ ჩვენ ვართ არაორდინალურ ვითარებაში, ჩვენ ვართ უფსკრულში გადაჩეხვის პირას, ჩვენ გვემუქრება იმ 20-წლიანი მონაპოვრის დაკარგვა, რომელიც ჩვენ ბრძოლის, სისხლის და დიდი მსხვერპლის ფასად მივიღეთ. შესაბამისად ეს გვაკისრებს პასუხისგებლობას, რომ ჩვენ ვიმოქმედოთ ძალიან დიდი გააზრებით იმ პასუხისგებლობის, რომელიც თითოეულ ჩვენგანს აკისრია. ვინაიდან ჩვენ გვგზნობთ ამ პასუხისგებლობას, ახლაც შემიძლია გავიმეორო, რომ ვადასტურებთ მზაობას იმასთან დაკავშირებით, რომ ამ შეთანხმებას მოაწეროთ ხელი. სად რა კომუნიკაცია იყო, ვინ ვის ესაუბრა, ამაზე უბრალოდ საკუთარ თავს არ მივაყენებ შეურაცხყოფას და არც თქვენ და არც მაყურებელს, რომ ვისაუბრო ახლა ვინ ვის ესაუბრა და ვინ ვის არ ესაუბრა. მე ოპტიმისტურად ვიტყვი იმას, რომ მაქვს კიდევ იმედი იმისა, რომ ეს პროცესი გაგრძელდება და დასრულდება შეთანხმების მიღწევით, რომელიც იქნება მნიშვნელოვანი უპირატესობის მიმცემი ოპოზიციისთვის, რომელიც ამ შეთანხმებით და მის გარეშეც ისედაც განიმარჯვებს 26 ოქტომბერს აი ამ საფერენდუმო მნიშვნელობის არჩევნებში, რომელიც წინ გველოდება.